2015 წლის პროგრამებისა და ბიუჯეტის საჯარო განხილვა გამართა აჭარის განათლების სამინისტროს განსაკუთრებული ყურადღება საჯარო სკოლების ინვენტარებით აღჭურვას, ლაბორატორიების გახსნას, საზაფხულო სკოლებისა და კონფერენციების დაფინანსებას დაეთმო. ბიუჯეტის განხილვას აჭარის უმაღლესი საბჭოს წევრები და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. პირველად სამინისტრო 2015 წელს დააფინანსებს საზაფხულო სკოლის ორგანიზებას, მაქსიმუმ 10000 ლარით და დაგეგმილია ორი საზაფხულო სკოლის ორგანიზება. ასევე სიახლეა სტუდენტთა დახმარების პროგრამის მიმართულებით. სამინისტრო ორჯერ გამოაცხადებს საბუთების მიღებას იანვრის თვეში პირველ კურსელებისათვის და სხვა კურსის სტუდენტებისათვის გამოცხადება საბუთების მიღება აგვისტოს თვეში. გაზრდილია ასევე სტუდენტთა რაოდენობა, დასაფინანსებელ სტუდენტთა რაოდენობა. კარგია, რომ აი საზოგადოებრივი გახირვა ხდება სხვადასხვა მიმართულებით, იმიტომ რომ თითქმის ყველა დეპარტამენტის მიმართ თქვენ თვითონ დაინახეთ, საზოგადოებას ჰქონდა შეკითხვები. შენიშნები და სრულები იქნება მაშინ, როცა ჩვენ მივიღებთ საბოლოო კი არა, ვიღებთ უკვე გაწერილ ვარიანტს, სადაც უკვე დეტალურად იქნება ყველა ციფრი. 2015 წლის ბიუჯეტი ითვალისწინებს დაწყებული სამუშაოების გაგრძელებას ახალ რეაბილიტაციის პროგრამას და შეეულოს ჩვენ ვერ შევწყვეთ, იმიტომ რომ შესაბამისად ძალიან მცირე არის დარჩენილი, რაც გასაკეთებელია, თუმცა შეიძლება მოვაჟონ მიგდრო ცვლის გაკეთებისა და თქვენ თვითონ დარწმუნდებით იმაში, რომ შეიძლება ზოგადი ფორმით მოწოდებული იყოს ეს როგორც ზოგადი განათლების ხელშეწყობის პროგრამა, მაგრამ კონკრეტულად ეს პროგრამა ბევრ სიახლეში იწევს.